ეხა გამისვენე დაფიქრდი შევამხები 99 წელი სოხუმის კლუბით, სოხუმის სოფელი გუმისთან. ეს არის ბატალიონი. მერე კოლუბიანი იყო ჩვენ უფროსი. მერე ეს სოხუმის სოფა მე ვიდა წარმოვიდგინე ცოტა სუსტი გაგვეპილი ეგრე გაზუთული კაფეტები ხა აბა ბიჭი ახალგაზრდა 17 წელი ბიჭი. 17 წლის ახალგაზრდა ბიჭი ჟურნალისტი. Журналисты, чудесные сотрудники, с вами познакомиться. Мне очень приятно. Что-то сам вам попрощаться мы хотели с вами. Все, хорошо. 20 целей есть, Катя, мне хочется тут рандомно. Хорошо. Я же говорю, Михаил. Мне к тебе как раз махнусь, როგორი ციკავი, мара. Хорошо. Патроны сосапрыл, пофутай, да, два чертки блокеты. Вот я сам. Папасен форме, патроны зураби. Так, Гурджаши, харе, хаос, цели, гури там цели. აი ვოი დუმზე ხო ხარ ასთავარი. მუშაობს მოზე ვარ. ძალიან პოჭარი. ეხლა გაშვი სუპერ. გულიც მაგარია. ეხლა კონიაკი, მოდი კონიაკი დაგიხავ. ეს არ არის ხალიარ დალეული. ეხლა რა უნდა მიყვება? სულ გადამეფარაო, ბიჭო. ახსოვს, ბომბი აფეთქდა, გადამარჩინეს სიკვდილ გადავარჩინე. ახსოვს ეს პირველი. ასპორტერიც ამოიღეთ, ასამართლოს. აი ხა მოგითხარი. აი ფარსუნა უმაგარია. აი გაიხარეთ მაუ ღმერთმა. პირველი ბომბი გაჩოცხლა და ომი აღარ გაჩვენო და აღარ გაჩვენო სერიოზულად. ბეჭებზე. ჩვენ ბატონ პატრონ და სამეგობრო დაგვიწყდა.